კეცი გახურებულია. ხო, არ მინდა დავაკეთე. სასწაული კუპატები გვაქვს და კუპატთან ერთად ჭატი გავაკეთე. კი ბატონო, აი მე ვზელ უკვე ჭატს. ჩემმა ძალმა მისი ჭირიმე თეომ გამომიგზავნა გურიდან იმ ფერი კუპატები სასწაული. ვირევი. ასეა, უნდა თქვა ხშირად რა გიყვარს. ხალხი გაითვალისწინებს. შეაქო უნდა რა ფეხშობ იცი? ვაქებ ხშირად. ამ ფერი ჯერ არ მიჭამია, რომ მე მეორეჯერ კიდევ უფრო მეინდომოს. და ნახე რა ამბავშია. ზურიკო, ჭატს უნდა დიდხანს ზელა. მერე მოზიდე ახლა მათ ჭატს მე მომაზელიებ. ბებია ამბობდა რომ ჭადი ბებიაო ზელაში უნდა გამოაცხო. ხო და დავიწყებ ახლა და ვნახოთ. უცებ არ უნდა მიაწერო. მოზიდე, სითბოში ვართ, აგერ სილამაზეში მეტი რა გინდა, ცეცხლი გინდია, ზურგი გამთვარი გაქვს. კი ბატონო. ფქვილი გადასარევი გვაქვს ოზურგეთის, მამაჩემმა გამომიგზანა. ოჰოჰო. გოგო, აქაურ ფქვილში რამეს ურევენ თუ რაია? რა ვიცი ზურა, მე აქ წისქვილში ვყიდულობ და არა აქვს ის გემო. ჭატს რო დააკრავ და დაიწყებს ცხობა, სუნი უნდა დადგეს ოთახში მიდის. მოტკბო. ხო, რაღაცა სასიამოვნო აი ჭადმა რო იცი. აქაურ ჭატს გამოაწყობ, არაფრის სუნი არა აქვს. წისქვილი რომ არ გქონდეს და არ გქვავდეს, რომ მიჭამია სხვა ნაყიდი ჭადი არ იჭუმა და რას ურევენ ვიცოდე. ყველაზე ძვირი ღირს ფქვილი და ვინც ხარ მითხრა მან სურევენო. არა, კაცო, მანი რა ცოტა ღირს. უფრო ძვირი მართლა არ ვიცი. თა იცი რა სილასავით იზინება, კი არა, წებოვნება კი არა აქვს. მე მგონი რაღაცა ჯიშია. კიდე მეორე ამბავია მაგარ. ხო, აბა. უნდა იყოს ჭადის ფქვილი ხოროხში. ხო, ცოტა უნდა იყოს მსხვილი, ესე. ცოტა მსხვილი, რომ გული გამეიშროს. აქაური ჭადი რომ მიჭამია სუფრაზე, გიждები ჭადის გარეშე ჩემ და სამდილი არა. ხო და რომ მიჭამია, შიგნით ტალახივითაა. არაა გამომცხვარი. ხო. გამოცხობასაც ცოდნა გულს ვერ იშრობს. გულს ვერ იშრობს, მაგრამ იგი მგონია, ფქვილის ბრალი მგონია. რა თქმა უნდა, ფქვილის ბრალი აბა დაკვრით და ჯიშის კიდევ, აი ახალი ჰიბრიდები რომ არ ვარგ არაფრად. ქართული სიმინდი ყოფილა კიდე ცალკე, აი დიდი აბაშის თეთრი სიმინდი იმას არ ჯობია. იმ მეგრულ სიმინდს არ ჯობია სიმინდი. ასე ჩხირის ხელა მარცვლები რომ არ სასწაული. ზურიკო, ეხლა კეცი გადმოვდგა თუ ცოტა განაზდეს, თორე გძირს დაიწვავს. დაიწვავს ხო, ძალიან მეტარი განხუღურება მოგვიწია. ჭადის კეცი უფრო პატარაა და სქელი. და სქელი. ჭადს უფრო მეტი დრო ჭირდება. ხაჭაპური შედარებით უცფად გამოდის რა, არაფერ გაუდის წკიპინი ნახე ერთ. რაფერ გადმოვიღებ არ ვიცი და ო რა გახურებულია. ფქვილით უნდა მოვსინჯოთ. კი, ასე მოვაყაროთ უნდა. მაგრამ იწვავს ახლა ნახე გაყავისფრდა და ცოტა. მერე ცოცხი გამოვხვეტავთ, კი. შეხედე, ესე იგი გახურებულია, არ დეიკვრება ახლა ამაზე. ძალიან ცხელია. ძალიან ცხელია, უნდა ვადროვოთ. შეხედე როგორ მთვარესავითაა. შეხედე? აი. წყავის ფოთოლი. შეხედე როგორ არის. მე მინდა ნახე როგორ პროფესიულად დავატეყე. ვითომ ყოველ დღე კერძი აცხობ ხაჭაპურს და თუ საჭიროა ჭატსაც გამოაცხობს კაცი. შენს მარჯვე მაი აფერ არ გამოუვა. კეცზე. თითები არ უნდა ეტყობოდეს, ხო იცი ჭატს რო დააკრა. მაი ახლა შენი ოსტატობაა. რაფერ შენ გინდა ისე. სველი ხელით უნდა მოასწორო, მოალამაზო. აბა ბატონო. ვყაროთ ფოთოლი. აა შენ გენაცვალე. აა ბატონო. კუპატისთვის ტაფა ცხელი უნდა იყოს, ნინო. კი, კი. მაგ ფერ სასწაულ კუპატებს ვერ გავაფუჭებ, მომნე. აბა ბატონო. ჩემი რძალი, მისი ჭირიმე, რა ფერი კუპატები გუკეთებია ერთი ნახე. ეს შებოლილია თუ ისე? კი, აბა რა ვიცი, სუნი. არა, კი, არ ეტყობა? კი. ბევრი აფერი არ უნდა თავები მოვაჭრათ და შევწვათ. კუპატიც ორნაირია ხორცის და გულღვინძლის და ეს ეტყობა ხორცის. მე მას უკეთებს კისრის ხორცს. ხო, საჯიქიოს. საჯიქიოს, კი ბატონო. თუ ამაზე გემრიელი რამე დედამიწაზე თუა. თან კაი გაკეთებული დედა დედა დედა. მაგრამ მაგას რეცხვა უნდა ზურა და მაგას დრო და ენერგია, მე არ ხო, მაგრამ სხვისი გაკეთებული კუპატი რაფერ უნდა ჭამო არ ვერ ვხვდები. არ ვიცი, თუ არ იცი, სანდო თუ არა კუპატი. მე არ ვარ გულწიწკი ადამიანი. მაგრამ სხვისი გაკეთებული არ შემიძლია. შინაურის უნდა იყოს. შინაურის უნდა იყოს. ან ნამეტანი უნდა ენდობოდე ადამიანს მისი გაკეთებული კუპატი რომ ჭამე. რო წეული უნდა უხდება ძალიან და ისა. მე მგონი კოწახურს უშვებ. კოწახურს, ხო. ქონდარი და წიწაკა და ნიორი. რა შეშლიდა. როგორი უწყაბიდები ხა მაგ. ხო, რომელი სარკმელი ჯობია საერთოდ. უფ, მეგრელები რომ აკეთებენ ამასთან ღომს, დედა რა უხდება? შენ გენაცვალე. კი ბატონო, მაგარი. წადი და ღომი. ცეცხლის ფარეშად ხომ დამნიშნე, მაცალია. ცეცხლი კაცის საქმე. ხო, ვინ აბა რა, მე გეუბნები შეშა ცეცხლის დამთება და ცეცხლთან ამბავი, ეგენი? დედია ჩემი რომ ცეცხლს მოუვლიდა და ცეცხლზე საქმეს გააკეთებდა, იმ ფეხ ვინ იზამდა ნი. დავრეკო. მოიცა, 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 ფურცლები ააცალე. მეცა გამევიღო. აა, ფერი მზესავით ჭადი გამევიდა. უფ, რა შეხედე, ნახატებიანი ჭადი. ზურიკო არის ნახატებიანი. ნახე რა სუნი გავუშვი. ამიტომ აკა. შენ გენაცვალე. გავჭრათ? ტეხოთ. მაი რა ფერს შეგეშალა ნინო? ასე ნახე. ჭადის გატეხვა შენ. ასე. შეხედე რა ფერი. საუკეთესო. ამაზე კაი თუ არ რამე დედამიწაზე. ყველაფერზე მას ეიძახი შენ. ხო, მაგრამ აგი ნახე ახლა. აი კომბინაცია ახლა ნახე შენ. აი ბაღანე ნუ გავახჩიოთ ნერწყვში. მე არ მინდა, მე ყოფა. მე ყოფა პატარა ჭადი. აჰა. აუ რა სურნელოვანია ორივე. ეხა კუპად ჭადის გარეშე არ ვარგა. შეგარგოს ნინო, შეგარგოს. დასწავლია. თეო მადლობა თეო, შენ გენაცვალე. მაგრამ მე არ მივხვდი ჭადი უფრო გემრიელია თუ კუპა. ერთად, ერთად. არ დავკარგოთ ძველი გემოები. არ დავკარგოთ. ძო, ძალიან მაგარია. გიხარე შენ.